გუშინ საქართველოს უნივერსიტეტში ქართულ-ამერიკული კინოაკადემია გაიხსნა, რომელიც ლოს-ანჯელესის კინოსკოლისა და ნიუ-იორკის ფილმის აკადემიის მაგალითზე შეიქმნა. კინოწარმოებით დაინტერესებულ პირებს შეეძლებათ შეისწავლონ როგორც საბაზისო, ასევე პროფესიონალურ დონეზე ფილმის წარმოება. კინოაკადემია მოიცავს საბაგისტრო პროგრამას და სასერტიფიკატო კურსებს. დაინტერესებული სტუდენტები გაივლიან ყველა საჭირო კურს, რაც ფილმის გადაღებისთვისაა საჭირო. შეისწავლიან მონტაჟს, რეჟისურას, ხმის დიზაინს, პროდიუსინგს, მხატვრობას და ოპერატორის ხელოვნებას. ქართულ-ამერიკული კინოაკადემია, რომელიც დაიწყო მუშაობა საქართველოს უნივერსიტეტში, არის სრულიად ახალი ტიპის ინოვაციური პროექტი ქართულ სივრცეში, უპრეცედენტო პროექტი. ეს არის დაფუძნებული ნიუ-იორკის ფილმის აკადემიის და ლოს-ანჯელესის კინოსკოლის მოდელით. სასწავლო პროგრამა მოიცავს მთელ პროცესს კინოწარმოების, პროდაქშენი იქნება, პოსტპროდაქშენი და ასე შემდეგ. ის და სტუდენტებს საშუალება ექნება, სტუდენტები აუცილებლად გადაიღებენ, შექმნიან თავიანთ კინოს. ჩვენ აქამდე რამდენჯერმე წავაწყდით პრობლემას, რომ საქართველოში უკვე მანამდე ცოტა უფრო ძველი თაობის აღზრდილი კინემატოგრაფისტებს ჰქონდათ ხოლმე პრობლემა ამერიკელ პროდიუსერებთან, ამერიკელ რეჟისორებთან მუშაობის. სულ სხვა სტილით იყო მათი სწავლება ჩატარებული და ასევე მათი მუშაობის მეთოდები განსხვავდებოდა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვასწავლით მათ სპეციალურად ისე, რომ მათ შეეძლოთ აი კოპროდუქციებში, რომელიც ვითი დღე უფრო მეტი ხდება საქართველოში, უპრობლემოდ იმუშაონ აი უცხოურ კოპროდუქციებში, განსაკუთრებით ამერიკულ და ევროპულ კოპროდუქციებში.